Patumshi pirvel soplyomshi daqopuli britaneli jariskatsebi gaixsenes da memoriali Gvergvinits chiamqes. Gardatsuli jariskatsebis xsovnas patevi sakartveloshi britanetis elchma samkhedro pirebma da Batumis sakrebulos tsevrebma miages. Pirvel soplyomshi daqopuli ingliseli jariskatsebis memoriali 2015 cels gaixsna. Aqarashi 68 britaneli samkhedro saplavia napovni. Dres didi britanetis samkhedro 1818 cels daqopulta Sonis Memorial Town Gevart Echla, Tamat Sapla Biak, Chen Patevim Mivaget Matsonas, Taki Devart Helmo, Ditres, from Titi Britannets, Musam Zurut, Evander Litre. Bogex Seneva, the story of Sharapiri Arikar Geva, Tres National Only Triaris, Britannia Libis Twist, the city holds through at Modian, Am Sapla Zeta Patus Mia Gebet, Mat Jaris Katsevs or Pitsrebs. ეს ერთ-ერთი გამოხატულება იმისა, თუ როგორ უნდა ვითანამშრომლოთ და როგორ დაახლოებს ეს ადგილი ჩვენ ორ ქვეყანას, ინგლისს და საქართველოს. გონია რომ ეს კავშირები ძალიან მნიშვნელოვანი. როგორც ბრიტანეთს ელჩ, მე მსურს კიდევ უფრო გავაპარტავო ეს კავშირები მომავალში.